თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის საბალეტო დასმა რეგიონული ტური დაიწყო. ტურის ფარგლებში დასმა საბალეტო პროგრამა ოზურგეთშიც წარმოადგინა. ძალიან საინტერესო და შთამბეჭდავი კლასიკური საბალეტო პროგრამა ორი ნაწილისგან შედგებოდა, რომლის ფარგლებშიც მაყურებელს საშუალება მიეცა ბალეტი პახიტა და ვახტანგ ჭაბუკიანის ქორეოგრაფიით დადგმული სუიტა ეხვილა ბალეტიდან ლაურენსია. საბალეტო წარმოდგენით მაყურებლის კმაყოფილება გულმხურვალე აპლოდისმენტებმა დაადასტურა. აქაური დარბაზით კმაყოფილები იყვნენ ხელოვანებიც. გიკითხეთ, ჩვენ თვითონ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ მოგვეცა საშუალება, რომ პირველად დიდი ხნის პაუზის შემდეგ რეგიონებში ჩამოვიტანოთ ჩვენი საყვარელი საქმიანობა და კულტურა, ასე ვთქვათ, მაყურებლის წინაშე წარვადგინოთ. მე თვითონ ძალიან მოხარული ვარ მართლა ამ ყველაფრის და პუბლიკა ძალიან საყვარელი და ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის, რომ პირველად მაინც მოლოდინი არ ვიცოდით რა გვექნებოდა, როდესაც ჩამოვდიოდით, იმიტომ რომ რაღაცნაირად პირველად როდესაც წარსდგები მაყურებლის წინაშე, არ იცი როგორი ემოცია შეიძლება გამოიწვიონ და პუბლიკა ისეთი კარგი იყო და ისეთი კარგი მუხტი წამოვიდა, რომ ახლა უკვე მზად ვარ მეორე აქტი უფრო გახსნილად და თამალად შევასრულოთ.